საქართველოს ერთგულების სახელი დღეს საქართველოში ახალგაზრდების აქცია სახელწოდებით გზა სოხუმისკენ გაიმართა. აქციის ფარგლებში დროშებითა და საყვირებით თბილისიდან დაძრულ კოლონას რეგიონებით შეუერთდა და სიმბოლურად ანაკლიაში ჩავიდა, სადაც ახალგაზრდებმა კიდევ ერთხელ გააპროტესტეს ოკუპაცია და მოძრაობის ბანერებით სოხუმი დაწერეს. რომელებიც ყველანი ვერთიანდებით ერთი იდეის გარშემო, რომ საქართველო რაც შეიძლება მალე უნდა განთავისუფლოს რუსი ოკუპანტისგან და ჩვენ აუცილებლად გავყრით რუს ოკუპანტს ჩვენი მიწა-წყლიდან და დავბრუნდებით ჩვენ სახლებში. რამდენიმე ქალაქი გაერთიანდა ახალგაზრდები შევიკრიბეთ და ერთიანი უცხოელობით მოვაწყვეთ უცხოელობა ჩამოსულიყავით ანაკლიაში. გვინდოდა რამდენიმე კილომეტრში საზღვარი არის, სადაც ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორია აფხაზეთი და ჩვენ ამ უცხოელობით გვინდა დავანახოთ საზოგადოებას, ჩვენს ხელისუფლებას და ზოგადად სოფლიოს, რომ გზა არის სოხუმისკენ, ჩვენ აუცილებლად დავუნდებით სოხუმში და ეს ერთიანობით და ერთად ყოფნით გავიქცეთ. ჩვენი მთავარი გზავნილი არის, ანუ ვაპროტესტებთ რუსეთის ოკუპაციას ჩვენი ტერიტორიების დასაბრუნებლად და ვთვლით, რომ ანუ სოხუმი არის ჩვენი და აუცილებლად დავიბრუნებთ და ჩვენი აქციის მთავარი აზრი ეს არის და ვთვლით, რომ წარმატებით მიმდინარეობს და აუცილებლად დავიბრუნებთ სოხუმს. აქციის ორგანიზატორები თვლიან, რომ ამ ფორმით ოკუპაციის პროტესტის გამოხატვა სიმბოლურია და ისინი არ შეეგუებიან რუსულ ოკუპაციას, დაკარგულ ტერიტორიებს და ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ საქართველო ერთიანი გახდეს.